Sopel Choris, Risadalis, Mosakleobat, Zugdis municipality, Sopel, Zeda, Zerisenshi, Trismilabis Artenis, Motroni, Chek, Ribada, Unsiresobis Aromat Kelepshota, Georgi Vashad, Zeser Korati, and Nikobesu Belianida, President Sertsmunabuli, Samagrel Zemosuantis Mkareshi, Tengis Gunava, Tazarale Bulevs, Saubnenda, Matahmare Pastapitnen, Georgi Vashad, the Medias and Saubar Shiganet Skadarom, Asetums Gauso Sakzeli, New Rebellida, Isnibolum David Zoleben, Samar Tlenobis, Aksat Kelet. Mukmedi Mili, Saidanats Mogdis Khalis Akshi, Saidanats Khalsuav, Churchels Red Skau, Kola Peri Utsep, Amuchran Milebi, Tes Midiodes, Twebis Manzelze, or it's Amitwis Manzelze Midioda Milis Amuchra, Ertian Baviate, Hamosak Leopam, Aranair Pasuki Policisgan, Aranair Pasuki Infrastructure Samisosgan, Kamgeobisgan, Aranair Pasuki, Es Arari Khalto Sakhim Tsipora. Ეს მართლა სახელმწიფო არა, ეს არის განუკითხაობა თავიდან ბოლომდე და თითოეულმა ამ პირმა უნდა აგოს პასუხი კანონის სრული სიმკაცრე და ამ ხალხს წყალი უნდა კონდეს უახლოეს მომავალში და ბოლომდე დავდგებით ამ მოთხოვნის გვერდით. Თავის მხრივ საკუთარ მოთხოვნაზე თავად დაზარალებულებიც საუბრობენ და განმარტავენ რომ აღნიშნული პრობლემის შესახებ მთავრობა ინფორმირებულია, თუმცა დღემდე არაფერი შეცვლილა. ყველას მიმართეთ ადგილობრივ გამგეობასაც. Ivanishvilitan kede davtsere tserilebi 2 3 4 5 tserili mak sakhshi Ivanishvilis magram quradghebas aravin araktsevs chveni zugdidis gamgebelma saertot quradgheba ar miaktsia კომენტარი წყლისმილების საკითხზე დღესვე ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამგეობის საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების ხელმძღვანელმა გააკეთა მაია ღურცკაია ამბობს რომ მილების ამოღება გაცილებით ადრე დაიწყო წყლის მილების ამოღება დიდი ხნის წინ დაიწყო, რაც შეეხება შარშან ნოემბერ-დეკემბრის პერიოდში ამ მილების ამოღებას, ეს საქმე მიმდინარეობს ამ საქმეზე გამოძიება და დანარჩენზე დეტალურად მიმართთ სამართალდამცავ ორგანოებს. საპირისპიროს ამბობენ ადგილობრივები, მათი განმარტებით მილების ამოღება გასული წლის ნოემბერში დაიწყო. 25-მდე წყალი მოდიოდა, გასული წლის 25 ნოემბრამდე და 28-ში უკვე წყალი აღარ იყო შეწყდა. მოქმედი მილი იყო, ის მილი ამოიღო ამ დაავრობა. Და ამიტომ ჩვენ ვითხოვთ ახლა უკან დაბრუნებას ამ მილების და ისე ვიქ ჩაწყობას. Შეგახსენებთ რომ რიყეში წყლის მილები 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ნოემბრის თვეში დაიწყო. აღნიშნულ საქმეზე ზუგდიდის რაიონულ პროკურატურაში გამოძიება მიმდინარეობს.